საზღვარგარეთ მცხოვრებმა თანამემამულე მოზარდემა მომავლის ბანაკში დაისვენეს. ბანაკში მეოთხე ნაკადის დახურვის ღონისძიება გაიმართა. წელს მომავლის ბანაკში აზერბაიჯანში, თურქეთში, რუსეთში და სომხეთში მცხოვრებმა 135-მა მოზარდმა დაისვენა. 135-მდე ბავშვმა საინგილოდან დაისვენა ბანაკში, რომლებიც არიან ძალიან კმაყოფილები, რომლებიც მიდიან ბანაკიდან საოცარი ემოციებით და თითოეულ მათგანს აქვს ძალიან დიდი სურვილი, რომ დაბრუნდეს ბანაკში. მომავლის ბანაკში ყველა პირობაა შექმნილი მოზარდების განვითარებისათვის. გარდა დასვენებისა და გართობისა, მოზარდები ღებულობენ არაფორმალურ განათლებას და შესაძლებლობა ეძლევა გამოავლინონ თავიანთი შემოქმედებითი კულტურული და სპორტული ნიჭი. გავიცანი ბევრი მეგობრები, ძალიან დიდი შთაბეჭდილება დატოვა ჩემ ცხოვრებაში, მაგრამ ძალიან გული მცდება, რომ ხვალ მივდივართ. იმედი მაქვს, მომავალ წელსაც ჩამოვარდი.